Мориги მნიშვნელოვანი კვლევა და ამომწურავი ინფორმაცია ბიზნესზე Force Majeure-ში. კომპეტენტური ორგანიზაცია და ბევრი სამაგალითო აქტივობის ავტორი ნარატივით. Cushman & Wakefield Georgia-ს საკონსულტაციო დეპარტამენტის ხელმძღვანელი Tekla Yashagashvili გადაცემის სტუმარია. Арсебул ვითარებაში განსაკუთრებული ზარალი სასტუმრო და სარესტორნო ბიზნესზე, ვიცით ეს მიმართულება ცხადია, დღეს სასტუმროებზე ვამახვილებთ ყურადღებას ნარატივით და მნიშვნელოვან კვლევას. კვლევას ვეცნობთ ძალიან საინტერესო რესპონდენტთან ერთად, რომელიც არ არის პირველად ქალების ნარატივში, ძალიან საამაყო ინფორმაციით იყო ჩვენთან სწორედ და ძალიან გაგვახარა მაშინ ახალი ინფორმაციით, ახლა უკვე მოვიკითხავთ იმ შედეგებს, რომელიც დაგვიტოვა ჯერ მაშინ მიზნად და სტრატეგიული მიმართულებები გადარჩენისთვის პანდემიის და პოსტპანდემიის პერიოდში დღევანდელი თემა. Cushman & Wakefield Georgia-ს საკონსულტაციო დეპარტამენტის ხელმძღვანელი Tekla Yashagashvili სტუმრად გადაცემის არეალში. Tekla, მოგესალმები. მოგესალმება. დიდი მადლობა. დაბრუნდით კემბრიჯიდან, დაგვიტოვეთ მაშინ ძალიან მნიშვნელოვანი პირობა, რომ მიაღწევთ წარმატებას და ასეც მოიქეთებთ და შემდეგ უკვე ჩაერთეთ ქვეყნისთვის მნიშვნელოვან საქმიანობაში, რომლის შედეგით დღეს უნდა განვიხილოთ. როგორი იყო სწავლის პროცესი და ერთი წელი ჯერ აქედან დავიწყოთ პოზიტიური მიმართულებით. ძალიან საინტერესო, ძალიან უნიკალური. ნაყოფიერი აუცილებლად კი. და მთელი ეს ცოდნა უნდა გამოვიყენოთ აუცილებლად. მაშინ იყო მიზანი, ახლაც მიზანი ეს არის. და არტოვებს ტერიტორიას, ცხადია. კიდე მოვიკითხავ ბევრ მიმართულებას ამ კუთხითაც და დავიწყოთ უკვე იმ თემაზე საუბარი, რომელიც დღეს არის აქტუალური, შემდეგ უკვე სამომავლოდ გადავალთ, ცხადია. ბევრ მნიშვნელოვან კვლევაზე მუშაობთ. Tekla, ამის შედეგებიც გვაქვს, ამის სტატისტიკაც არსებობს. რატომ გახდა სასტუმრო ბიზნესი კვლევის საგანი ახალ რეალობაში? როგორც მოგეხსენებათ, 2019 წელი დაიწყო ფაქტიურად პანდემიით, 31 დეკემბერს 2019 წლის მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციამ აღმოაჩინა ახალი ვირუსი ჩინეთში, უჰანის პროვინციაში, რომელიც შემდეგ გავრცელდა და დღესდღეობით, როგორც თქმის, 2 მილიონი ადამიანი არის დაავადებული COVID-19-ით. ამან გამოიწვია მომსახურების სექტორების და ზოგადად ეკონომიკის და ფაქტიურად დახურვა მსოფლიოს მასშტაბით და რა თქმა უნდა საქართველოსაც დიდი გავლენა მოახდინა ამან. დღესდღეობით ვიცით, რომ დინამიკა ზრდადი არის საქართველოში ამ COVID-19-ით ინფიცირებული ადამიანების და ნუ რა თქმა უნდა ჩვენი მთავრობა ცდილობს რა შეიძლება ეფექტურად გაუმკლავდეს ამ კრიზისს. თუმცა ამას სამწუხაროდ მოყვა ეკონომიკური უარყოფითი შედეგები, დახურვა რამდენიმე სექტორის, ძალიან დიდი უარყოფითი ფაქტიურად დახურული არის სასტუმრო სექტორი, ისევე როგორც სავაჭრო სექტორი, აღარ მუშაობს ყების ობიექტები თუ არ შევთ რა თქმა უნდა მიტანის სერვის. ამიტომ ზოგადად ძალიან ისეთი უარყოფითი გავლენა მოახდინა პანდემიამ არამხოლოდ ნუ მსოფლიოზე, კონკრეტულად ჩვენზეც. ცხადია, შედეგები კიდევ არის სამომავლოდაც მინუსის მიმართულებით. დიახ, ჯერჯერობით ძალიან გავარკვეულ. განვიხილეთ, გმადლობთ. ხადია, ჯერჯერობით გავარკვეულ მდგომარეობაში ვართ, მაგრამ ეტაპობრივად ნაბიჯ-ნაბიჯ მიუყვებით იმ ვითარებას, რომელიც დღეს არის ახალ რეალობაში და რომლის კვლევაც შეგვიძლია და დღეს უკვე ძალიან შედეგიანი კვლევა დაიდო თქვენი ორგანიზაციის მიერ. რამდენი ბრენდული და არაბრენდული სასტუმრო მონაწილეობს კვლევაში? ჯამში 32 სასტუმრო გამოვიკითხეთ. ანონიმურია მათი იდენტობა, თუმცა თითქმის ნახევარ-ნახევარი იყო ერანწილება ბრენდულს და არაბრენდულს შორის. არიან თუ არა მათ შორის საკარანტინოდ გამოყოფილი სასტუმროები? დიახ, იმ პერიოდისთვის ჩვენ როდესაც გამოკითხვა ჩავატარეთ, სამი ბრენდული სასტუმრო მონაწილეობდა კარანტინში. სურვილი იყო უფრო მეტისგან, თუმცა რამდენიმე სასტუმროს ჩვენ გამოკითხვის სასტუმროს აქვს საერთო გათბობის და გაგილების სისტემა, რაც არ აძლევს მათ საშუალებას, რომ ასე ვთქვათ, შეესთავაზონ სახელმწიფოს თავიანთი ოთახები, როგორც კარანტინე ზონა. Tekla, მთავარი მოთხოვნა ხელისუფლებას რა შეღავათებს ითხოვს ბიზნესი ხელისუფლებისგან ამ ეტაპზე? გადასახადების მიმართულებით, თუნდაც რომ შეღავათები მიიღონ. ძალიან დიდი პრობლემა არის, ლიკვიდურობის პრობლემა აქვს ზოგადად ბიზნესს. და ძალიან პრიორიტეტულია მათთვის რომ შეინარჩუნონ მათი პერსონალი. თუმცა ამას ვერ შეძლებენ თუ არ ექნებათ კონკრეტული მხარდაჭერა სახელმწიფოს მხრიდან და ასახელებენ ზუსტად აი დღგ-ს და გადასახადების საშემოსავლო გადასახადის გაუქმებას ან გადავადებას ან სუბსიდირებას, როგორც ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვან ფაქტორს მხარდაჭერის მხრივ. და ეს ერთ-ერთი მთავარი პრობლემაა სწორედ თანამშრომლების შენარჩუნება. Tekla, ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, არა მხოლოდ სასტუმრო მიმართულებით, არამედ კიდევ რამდენიმე სფეროში და მიმართულებაში. თუ გვაქვს უკვე როგორია პროცენტული მაჩვენებელი თანამშრომლების შენარჩუნებასთან დაკავშირებით, უხელფასო შვებულებასა და ანაზღაურებად შვებულებასთან მიმართულებაში? სასტუმრო სექტორს რაც შეეხება, ჩვენი გამოკითხული სასტუმროების დაახლოებით მე-33% მათ შეძლეს რომ გადაეხადათ, გაეშვათ თავიანთი პერსონალი, ასე ვთქვათ, ანაზღაურებად შეებულებაში. 20% ვერ შეძლო ეს საერთოდ. დაახლოებით ასევე 20%-ს როტაციულ სისტემაზე ყავს გადაყვანილი თანამშრომლები. და ნუ
თუმცა ვერანაირ გარანტიას ვერ იძლევიან, რომ ის სისტემა, რაც ახლა აქვს დანერგილი, გაგრძელდება შემდეგითვის ჭრილშიც. იმიტომ რომ ძალიან გაურკვეველია, არ მუშაობს არც სასტუმრო რეალურად ახლა, ანუ შემოსავლის წყარო მათ არ აქვთ. ასევე სიტუაცია არის სავაჭრო სექტორშიც, სადაც 40%-მა გამოკითხული ობიექტების შეძლო მარტის ხელფასებს გადახდა, თუმცა ვერც ერთი მათგანი ვერ გვეუბნება გარანტირებულად, რომ აპრილის ხელფასებსაც დაფარავენ. მით უმეტეს, რომ ახლა ონლაინ გაყიდვებიც შეიზღუდა და ფაქტიურად პარალიზებულია სექტორი. მარტის გადალახვა შეძლეს, თუმცა აპრილის პროგნოზირება ძალიან რთულია. ფაქტიურად შევიკრიბებით ნარტების არეალში აპრილის თვეშიც და ცხადია აპრილის ბოლოს და ცხადია აქაც შევაფასებთ მოვლენებს. როგორია უკვე პოსტპანდემიის სტრატეგია ამ მიმართულებით მინდა წავიდეთ თეკლა. პირველი ნაბიჯები ეკონომიკური კრიზისის თავიდან ასარიდებლად შეძლების დაყარად. რაც შეეხება იმ სექტორებსაც შევისწავლეთ. Ну, ძირითადად ბრენდულ სასტუმროებს უკვე დაწყებული აქვთ ფიქრი იმაზე, თუ რა მარკეტინგული კამპანიები ჩაატარონ, როგორ მოიზიდონ სტუმრები უკან როდესაც ეს პანდემია დამარცხდება და შეკავდება. ამ ბევრი მათგანი უკვე მოლაპარაკებებში არის მათ ბრენდების წარმომადგენლებთან, თუმცა არაბრენდულ სასტუმროებს ჯერ სტრატეგია არ გააჩნიათ, ამაზე ფიქრიც არ დაუწყიათ. გამოკითხულ სასტუმროებს 40%-ს ჰქონდა ჯამში რაღაც ფიქრი დაწყებული ამ სტრატეგიაზე. ისინი ასევე ითხოვენ, რომ სახელმწიფოებმა გააკეთოს კონკრეტული მარკეტინგული პროგრამა ან კამპანია, როგორიც იყო აი მაგალითად Spend Your Summer in Georgia, შაშან 2019 წელს, ეს ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, იმიტომ რომ ფაქტიურად პანდემიიდან რომ გამოვალთ, ჩვენ გავალთ, საერთაშორისო კონკურენცია შეიქმნება ყველა ქვეყანას შორის, რომელსაც შეეხოს პანდემია, რაც ახლა ფაქტიურად მთელ მსოფლიოს ცხადია, მთელ მსოფლიო პანდემიას ვებრძვით. რა თქმა უნდა. რაც შეეხება სავაჭრო ბიზნესს, ამ შემთხვევაშიც ჯერჯერობით ვერ ხერხდება ვერანაირ პროგნოზის გაკეთება. ამ შემთხვევაში უბრალოდ უნდათ რომ სახელმწიფომ გაუწიოს კონკრეტული რაღაც გადასახადების, საბაჟო გადასახადების, ტეგეგეს საშემოსავლო გადასახადების სუბსიდირება და რომ ხო ნუ აი ამ ხრივ რომ მოხდეს ხარდაჭერა. და მთავრობის პასუხი როგორია? ჯერჯერობით ტურიზმის ხრივ, ტურიზმის სექტორს რაღაც კონკრეტული რაღაც განხორციელდა კონკრეტული შეღავათები, თუმცა სავაჭრო სექტორს ჯერჯერობით არ შეხებია ასეთი და არც სასტუმრო მიმართულებას. სასტუმრო მიმართულებას შეეხო ყველა იმ შეეხო რესტორნებს, სასტუმროს, ტურისტულ ტუროპერატორებს, იმ ორგანიზაციებს, რომლებიც ფაქტიურად სულთმოლობენ ტურიზმიდან გამომდინარე, ტურიზმის მიხედვით დაყრდნობით, დიახ. დაწერა სამაგისტრო ნაშრომი საერთაშორისო მუზეუმების პოსტკოლონიალურ ნარატივებზე. აკადემიური კარიერის განმავლობაში რამდენიმე კლუბსა და ორგანიზაციას ხელმძღვანელობდა. ჩვეული აქტივობით ჩართული იყო სტუდენტურ აქტივობაშიც. 2018 წლიდან Cushman & Wakefield Georgia-ს თანამშრომელია, სადაც საკონსულტაციო დეპარტამენტს ხელმძღვანელობს. თავისუფალ დროს მხატვრულ და მეცნიერულ ლიტერატურას უთმობს. უყვარს მოგზაურობა და ახლის გაცნობა. თეკლა იაშაღაშვილი, მორიგი საინტერესო ნარატივით. Cushman & Wakefield Georgia უძრავ ქონების არეალში განაგრძობს კვლევას. აუცილებლად. ხადია, რაზე მუშაობთ ახლა, რა იქნება სამომავლო გეგმები? სამომავლო გეგმები ძალიან ვრცელია. განვაგრძობთ განსაკუთრებით თეკლა იაშაღაშვილის გარშემო, როგორც ყოველთვის. განვაგრძობთ ყველა სექტორის კვლევას. შემდეგი წარმოგიდგენთ უკვე მოკლევადაში რეზიდენტული უძრავი ქონების, საცხოვრებელი უძრავი ქონების კვლევას. და შემდეგ და შემდეგ უკვე მიყვებით და იმ სექტორების კვლევის განახლებულ ვარიანტასაც წარმოგიდგენთ, რაც უკვე ვიკვლიეთ. იმიტომ რომ ეს არის განვითარებადი პროცესი და აუცილებელია დაუბრუნდეთ და ვნახოთ ერთი თვის ჭრილში ასრულებიან სასტუმროები იქნება ეს თუ სავაჭრო ობიექტები. ცავალდებულად გწნობ რომ გკითხოთ თეკლა, მახსოვს თქვენი პირველი ნაბიჯები კემბრიჯის უნივერსიტეტს დაუკავშირდებ კლავ ჩვენს ნარატივს, რომელიც ძალიან საამაყო იყო ჩვენთვის და ჩვენი მაყურებლისთვის მაშინ. მახსოვს, რამდენად კმაყოფილი ხართ განათლების შემდეგ სწორედ იმ სამუშაო ლოკაციით, რომელშიც ახლა იმყოფებით და რა არის სამომავლო გეგმები პროფესიული მიმართულებით ასე. ჯერჯერობით სამომავლო გეგმები უკავშირდება იმ პოზიციას, სადაც ახლა გახლა ვართ, თუმცა ნახოთ რა გამოწვევები იქნება მომავალში. ჯერ ეს პანდემია დავამართოთ და შემდეგ უკვე. დღევანდელი გამოწვევები თქვენი სამსახურის არეალში გაკმაყოფილებს რაც თქმა უნდა. საკმაოდ საინტერესოა. კი. და პირველი რასაც პანდემიის დაძლევის შემდეგ გააკეთეთ? დიმოგზაურობ. როგორც ყოველთვის, კრეატიულ მიმართულებაზე ორიენტირებული. პირველ რიგში საქართველოში. ფიქრობ რომ ეს ერთ-ერთი პროგნოზი არის ჩვენი, რომ როდესაც ეს პანდემია ცოტა შეკავდება, პირველი ზუსტად მოთხოვნა გაიზრდება შიდა ტურიზმზე. აუცილებელი იქნება, რომ ფიქრობ სურვილის იქნება და აუცილებელი იქნება, რომ პირველ რიგში ჩვენი საქართველოს რეზორტებს თუ კურორტებს ვესტუმროთ.
და თქვენ რა თქმა უნდა ამოვალეობას ერთნაირად შეასრულებთ როგორც სხვა დანარჩენს. ძალიან გამახარა კვლავ თქვენმა ნახვამ ქალების ნარატივის არეალში და გელოდებით კვლავ უკვე მორიგი შედეგების განხილვით. ცხადია. Cushman & Wakefield Georgia საკონსულტაციო დეპარტამენტის ხელმძღვანელი თეკლა იაშაღაშვილი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. დიდი მადლობა მას იმ პოზიტივისთვის, იმ შედეგებისთვის, რომელიც მოგვიტანა და იმ მნიშვნელოვანი კვლევისთვის, რომელიც რა თქმა უნდა მის სამსახურეობრივ არეალში კვლავინდებურად შედეგიანად შესრულდა და ველით კვლევის სხვა შედეგებსაც ისევ ნარატივის განხილვით. გემშვიდობებით ყველამდე, მორიგი მნიშვნელოვანი აქცენტების განხილვით ყველ ქალების ნარატივში ვერთიანდებით. ჩემთვის გასკისრებით. ბედნიერად.